Folklorist სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაზში სუხიშვილების ასაბრის ყოფილი ზამყვანი სოლისტის საზოგადო მოღვაწის და ჟურნალისტის პერსონალური ფოტოგამოფენა ქართულ ცეკვავ სულოელვისა გაიხსნა. Ექსპოზიცია ქართული ცეკვის აკადემიური ანსამბლის შემოქმედებით მატიანეს ასახავს და გასული საუკუნის 60-70-იანი წლების მოცეკვავეთა ფოტოსერია, რომელიც ავტორმა წლების მანძილზე გადაიღო. თენგიზ უთმენიძის 150-მდე ფოტოს გარდა გამოფენაზე მხატვარ სოლიკო ვირსალაძის მიერ ანსამბლისთვის შექმნილი ქართული კოსტუმებია წარმოდგენილი. Ფოტოგამოფენა, რომელიც ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში 6 ნოემბრამდე გასტანს, ნინო რამიშვილის და ელიკო სუხიშვილის სახლობის ქართული ნაციონალური ბალეტის 70 წლის თავსაცმელი. ეს არის ჩემი პერსონალური გამოფენა 29-ით. და რა თქმა უნდა, ეძღვნება ლეგენდარულ ანსამბლს სუხიშვილებს, სადაც მე საბედნიეროდ ცეკვავდი 17 წელი. Და შეიქმნა ეს აზრზე, ეს არის გასული საუკუნის 60-იანი წლების ფოტოქრონიკა, ასე ვთქვათ, რომელსაც ნინო რამიშვილმა ოქროს ხანა უწოდა და იყო გამორჩეული მოგზაურობებით, შემოქმედებით, იმ თეატრებით, სადაც ჩვენ გამოდიოდით. ეს გამოფენა ეძღვნება სუხიშვილების ანსამბლის 60-70-იანი წლების მოღვაწეობის ამსახველ ფოტომასალას. ძალიან საინტერესო მასალა, გარდა ამისა წარმოდგენილია სოლიტო ვირსალაძის ესკიზებით შექმნილი კოსტიუმები.